Sopel Digomshi reabilitirebuli multifunkciuri sportuli kompleksi gaixsna. Ghoniziebis parglebshi sakartvelos vaj khelburtelta akhalgazrdulma nakrebma, taekwondoistebma, mochidaveebma da phekhburtelebma sachvenebeli varjishebi gamartes. Kulturisa da sportis saministros informatsiit samushaoebis parglebshi sruli reabilitatsia chautarda ertsartulian multifunkciur sportul darbazs, mini phekhburtis stadionsa da ortsartulian sportul kompleks. Darbazebi multifunkciuria da შესაძლებელია ვარჯიშების ჩატარება სხვადასხვა სპორტის სახეობაში. Დაიგეგმა სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარება და შედეგად მივიღეთ დღეს შესანიშნავი სპორტული ინფრასტრუქტურა, რომელიც მულტიფუნქციურია და აქ შესაძლებელია სხვადასხვა სპორტის სახეობაში ხარისხიანი ვარჯიშების ჩატარება. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ დარბაზში აღზრდილი ახალგაზრდა ჩვენი ნიჭიერი სპორტსმენები მომავალში საერთაშორისო ასპარეზობებზე ასახელებენ ჩვენს ქვეყანას არაერთხელ. მოხარულები ვართ, რომ კიდე ერთი კარგი რეაბილიტირებული სპორტული კომპლექსი შეემართა საქართველოში და კერძოდ თბილისში. ჩვენი ახალგაზრდული გუნდები, როგორც ბიჭები, ისე გოგონები აქ შეძლებენ, რომ კარგ პირობებში სრულფასოვნად მოემზადონ ევროპის ჩემპიონატებისთვის, მსოფლიო ჩემპიონატებისთვის და სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებისთვის. რაც უფრო მეტი ახალი და კარგი დარბაზი იქნება, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ბავშვი ჩაერთვება სპორტში და ზოგადად ხედბურთში და სხვადასხვა სპორტის სახეობებში, რაც რა თქმა უნდა ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს. დარწმუნებული ვარ, რომ არაერთი წარჩინებული სპორტსმენი გაიზრდება მსგავს დარბაზებში, ასევე ხელს შეუწყობს ჩვენი სპორტის ხელბურთის განვითარებას და როგორც ხედავთ, არა მარტო ხელბურთის განვითარებას, აქ შეუძლია ყველა იმ sportis, sahelba, daitui toți, rați să se zahian darbazi sport.